მოდი. რა გინდა? მოდი დაჩერო ტოტი. ეს რა არის? ეს ჩვენი სიმღერა აღარ არის. ეს ყველაფერი ძალიან რეალურად ჟავდა. რა ლამაზი რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს მაგას დღეა. გილოცავ, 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 გილოცავ. გილოცავ ბაბუ. გილოცავ ბაბუ. გაიხარე რა. ძალიან საყვარელი. გახსენი, გახსენი ბაბუ. გახიე. რა დაგიჭერ და გახსნიე, ჰა. რაც ჩამოწმდა მიხდი. ოპა! ცუდად. რა 2 ლიტრა. მე დამხატე ის სად არის მე რო დამ აი ტორტი დაგიხატო. ტორტი, ტორტი. ვაიმე. გილოც. ნადო. მესმა. ბაბუ. ბაბუ. აა არ გახიო. ამას შემინახავ რა. აი ითხრენენ. უხში ჭორიკანა. მიდი წადი. მეგობარი ბაბუ, გილოცავ ძაღლების ერთმისებრ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. იყავი ბედნიერი, შენს ოჯახთან ერთად მიყვარხარ. შემაგები. ეხა ლეო. ბაბუ. ბაბუ. ეს ფოთლია, ფოთლია ბაბუ. არა. მურმანი ბაბუ, გილოცავ დაბადების დღეს. იყავი ჯანმრთელი, ბედნიერი და სხვა რაც კარგია შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. მადლობა ბაბუ, გაიხარე შემაგები. აა აი ესე ჩავაქტივარებ. ხა ყველა ეს სიყვარული და ვიტოსო, თორმა, ელმა შვილიშვილებმა. შვილთაშვილებმა და ყველა კარგმა ადამიანმა ვიც ერთი სიგეთ და სიყვარული გიერთება. ვისაც გიერთება ულატყუდება ძელი. გაიხარე. გაუმარჯოს! გენას, ჩემო მონა, დიდებული კაცი. აი იცი, აი ეს ოჯახური აი ეს სიყვარულის მეობა არ მოგიშალოს რა, შენ მაგარი კაცი ხარ, მაგამ რომ მინდა. მაგრამ პერსონალურად არ გავხარ. მაგით ხარ კარგი რა, დალევის დროს დალევა იცი, ჯომის დროს ჯომა იცი და მოვლის დროს მოვლა იცი. იმან არც მოვლა იცის და აღარ დალევა, არც ერთი არ იცის უკვე რა, გამოჩნდა ვაფშე. კარგად იყავი, თავდაციმი იყავი, ბედნიერად ყავი და ღმერთმა გახაროს და გაბედნიეროს აი ამ შენ ლამაზ ანგელოზებთან ერთად რა. დიდი მადლობა. იცოცხლე. დიდ ხარ და დიდ ცოცხლე მორიგოდ აგლოცავ, სწორით და გულით ჩემო უმცროსო მეგობარო, დიდებულო, კაი ადამიანო, კაი ოჯახის მოსიყვარულე, ტყბილო და თბილო. რაც დანაკლისი გაქვს, იმას ვეღარ მივეწერებ და ის წარსულს ჩაბარდებ და ვინც გვერდში გყავს, ღმერთმა დიდხანს გიცოცხლოს ყველა, კარგად იყავი. შენი მონაგარი სულ ყველა კარგად იყოფოს და შენ დაბადების დღე გადაგეხადოს კიდე ერთ 30 და თუ არ გეყოფა მერე დანარჩენები რა ვიცი, აბა გიორგი შეიძლებოდეს. მერე კიდე მოგეხატება და რამდენში ვასრულებ? შედგება 69 გახდა დღეს. ღმერთმა ჯანმრთელობას გისურვებ და კარგად ყოფნა. ახლა მე უნდა ჩავუმეგრულ ახლა მეგრელი კაცი მეგრულად უფრო რომ არა ცუდს არ გოგო თან ყველაფერი გუგაში რომ მათი შეგებული თუ მიროჯ გიჟი თავისუფალია, რა თქმა უნდა. გიჟი ბედნიერ შენი რა განდა მაინც იტყოდი მეგრულად არა. მიხდი აბა გვაგინებს თუ რა შვებ აბა. გამარჯვება და ეხლა უთხარი გიჟი თავისუფალია. არც შევარად გეტყვებ უკვე არც გაუმარჯოს ნორმალი რა ჩემი კაი კაცი ტკბილი კაცი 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 და გაიხარე. კაი ბაბუა, კაი მამა, რა ვიცი რა. გაიხარე. დიდი მადლობა ჩემო. ძვირფასო მეგობრებო, მეძობლებო. აბა მოდიში ბაბუ. კი არა, შენ უნდა დამდო. გარდაიცვალა ბაბუ. გაიხარე ბაბუ, ღმერთმა ჯანმრთელად ბედნიერად გამყოფოს შენ საყვარელ ხალხთან ერთად. კიდე ბევრი წელი რა, შენ გარეშე ცხოვრება არ წარმომიდგენია და ღმერთმა კიდევ დიდი ხანი გამყოფოს ჩვენთან ერთად, შენ მეგობრებთან ერთად. ძალიან მიყვარხართ ბაბუ ოზო, აფა. გაიხარე. ჯანმრთელად იყავი და თქვენთან ერთად მინდა რომ ბაბუა ჩემო დიდხანს ერთად. გაიხარე, კარგად მადლობა, მიყვარხართ ძალიან. ჯუქჯუქებს ეგრე. მადლობა ჩემი დღეძველებაზე. უყვებას არაფერს არ მეშინია. ბავშვო ჩემი რა სიკვდილი საზინდენი განაჩენი კაცი ვარ. ამ ბავშვები. ეს სიყვარული გინდა რომ ხო, სიყვარული და ვიყო ცოტა ხანი თქვენთან ერთად, ჯმურად, მეგობრულად, მეზობლურად და ბედნიერი მაშინ ვიქნები, ესენი კარგად რო იქნებიან. მაშინ ვარ ბედნიერი მე და ჩემი გიო, გიგი, შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები კარგად რო მიყოლოს ღმერთმა და მაშინ ვარ დალოცვილი მე, მაშინ ვიქნები და ვარ. კი. ღმერთმა მათი თავი ჯანმრთელად მიყოლოს. დიდი მადლობა ჩემი დღეძველებაზე და ყველას ოჯახში იყოს სიტყვება, სიხარული და სიყვარული. ყველას ოჯახში გაზრდილი იყოს პატარა. აბა რა. ხო და სიტყვება, სიხარული, სიყვარული. დიდი მადლობა მადლობა. ხო იცი ანდრიამ რა მითხრა. მარტო ჩემ ოჯახში არის პატარა. ე მურმან დილით წევართ ეხლა. ხო, აბა აცხალი ვარ. ბაბუ არა. ბაბით ვიჭერი. ოვგდები და არაფერი არ შეიძლება მე მიშენის მაგრამ კბილები აქ ის რა შექნა კბილება რო გილოდეს რა აბა გინაცვალე. აბა ჩემო ზურიკო ახლა ამაზე მეტ საცენზუროს ვერაფერს ვერ იტყვი და აი რა წავიდე ხაჩუბათი. ამ ჭიქის ზედასვლა კიდე მოზრდილი ჯიგა მინდა მე. მოზრდილი ჯიგა. აი ეს ვინ არის? არ არის, ბებერი გაჩნდა ბიჭო, მოიტა, მოიტა. გაგიჟდა ბიჭო ეს ბებერი, გაგიჟდა. არ გავგიჟდი, მაგრამ მე მინდა ჩვენი პირადად ჩვენი საზოგადოება შეცვლა. სამეგობრო, ვინც მურმანიშვილი რო დამირეკა. მარე ვინ მოყვეცვა? მე მე მოვიდა ბინო ჩავალ ბიჭო არის არის გადო გავხსენი დღეს ჭური უთხარი აგერ აბა. ო არის უყურა ჩემმა ძმამ. მურმანი ერთი წუთი. მაგარი. ეს მაგარი. მამისვიდე. ეს სიმღერა 1978 ჩამოვედი ციმბირიდან და ხუდოს რო წავედი იქ გავიგე პირველად ეს ნანა ბელქანია ნანა ბელქანია. ნანა ბელქანია მღერის და იქ იყო და ის იყო 1000 და ხო, იქ გავიგე პირველად. აუ მეგრული სიმღერები ამით არის აი. აი მიღებენ. ეს ჩანე ინტერო ხوار ნახე ავტობუსში ყველა ვინ იქნება იქ. მენაცვალე ძალგალა და გოგონა მაგარია რა. Пирачи, пожалуйста. ჩემი და ოლიმპიადის კიდევ ადექი! არ გამოვა, რო არ ადგე გამგებ. ხო ხო ამ უნდა ადგე რა. ძმობაში უნდა ადგე. არ ვადგე ე მი გაჯუნე, გააქანე ხელი და დაჯექი რა გინდა რა. დამთავრდა ბიჭო მიდან. ასე კი ბიჭო, ადე რა. ძმობას გაფიცებ რა. ყურას ხელი გაშალე და დაჯექი რა. შეიძე. აა! იგორი მორჩა, ცეკვა და მიდი. აი ბაბუს ეცეკვე, მოდი ბაბუს აგე. ოპა! ოპა! არ გამგერდე. მოდი მია. ოპა! ხო? ოპა! აუ! აუ! მიზა შენც შეცეკვე. მოდი. ოპა! მოდი. მერიძე. მოდი ბაბუ. ისე კი არა ბიჭო. ცეკვე ბა. აბა ზედასვლა. ორი. დედო, აი მე დავანგრიე ყველა, ორი მხრიდან იგებ. ყოჩა.